28 მარტს საქართველოს სურსათის ეროვნული სააგენტოს თბილისის სამსახურმა შეამოწმა შეპესე ვინბილდანი საქართველოში. ეს რო იცოდეთ იგივე სოფლის ნობათია. ეხლა ინსპექტირების შედეგად დიდი ისეთი მნიშვნელოვანი დარღვევები თვითონ საწარმოში არ აღმოჩნდა. თუ არ ჩავქვით ასეთ ხარვეს, რომ სურსათის შესახებ ინფორმაციის მიწოდების წესი დაირღვა და შესაბამისად თანამშრომელი ამის გამო იქნა დაჯარიმებული, მაგრამ უკვე სხვა მომენტი იწყება. ვინბილდანს საქართველოდან დაევალა ღრმა ლაბორატორიული კვლევების ჩატარება აზერბაიჯანში წარმოებული რძის 5 ნიმუშზე. აფლატოქსინ MR-ზე. აქ უკვე არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობა აღმოჩნდა. აღმოჩნდა, რომ მისი რაოდენობა ბევრად აღემატება იმ ნორმას, რაც ჩვენში არის მიღებული. მე ახლა ვწყვეტ ყველა ინფორმაციას, ჯობია მეპურემ გამოაცხოსო და მე მინდა ჩვენს მაყურებელს გავაცნო არაჩვეულებრივი ექიმი, ტოქსიკოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ეკა ქურდაძე. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. რა არის ეს აფლატოქსინი? თხოვთ რომ ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ ამის შესახებ ინფორმაცია. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა საინტერესო კითხვებისთვის. ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ტოქსინებზე საუბარი ჩვენს ქვეყანაში, განსაკუთრებით როცა სურსათია საუბარი და დიდი მადლობა სურსათის სააგენტოს, რომ ის ასე აქტიურად არის ჩართული და ავლენს იმ ადრეულ ეტაპზე დარღვევებს, რომ შემდგომში ადამიანებში არ მოხდეს ამ ნივთიერებების ექსპოზიცია. რაც შეეხება აფლატოქსინს, ეს არის მიკოტოქსინის ობისოკოს ტოქსინი, რომელიც ნიადაგში არსებობს ბუნებაში, ამას ვერ გავაქრობთ. უბრალოდ შემდგომში როცა საკვებში ხვდება და მისი გარკვეული ნიშნული, ასე ვთქვათ, იზრდება და მრავლდება, ჩვენთვის ნამდვილად საზიანოა. რაც შეეხება ამ კონკრეტულ შემთხვევას, მე ამას არ გავავრცელებ, უბრალოდ მოკლედ ვიტყვი, რომ შეიძლება იყოს სხვადასხვა პროდუქტში, განსაკუთრებით არის მარცვლეულსა და კაკლოვნებში. ამ შემთხვევაში, რაზეც არის საუბარი ნედლ რძეში, არის M1 ფორმა. არსებობს სხვადასხვა ფორმები, განსაკუთრებით გამოვყო B კატეგორიისა და G ჯგუფებს, რომელიც blue და green-ი ასე მოიაზრება, ანუ ლურჯი განათების დროს. თვითონ არ არის ეს ტოქსინი ამ ფერი, უბრალოდ შეღებისა და განათების დროს ასეთ ფერს გამოსცემს, ამიტომ აქ ეს სახელწოდება. B1-ია განსაკუთრებულად ტოქსიური და რაც შეეხება ნედლ რძეს, აქედან მნიშვნელოვანი ის არის, რომ ნაკლებად ტოქსიურია M1 ფორმა. საიდან შეიძლება მოხდეს? ეს შეიძლება ცხოველში მოხდეს საკვები პროდუქტიდან, დაბინძურებული მარცვლეულიდან ან თივიდანაც შესაძლებელია და შემდგომში ცხოველის ორგანიზმი უკვე გარდაქმნის ნაკლებ ტოქსიურად M1-ად. რატო ასეთი სიფრთხილე სურსათზე? იმიტომ რომ ყველაზე მეტად ამ პროდუქტს ბავშვები მოიხმარენ და ბუნებრივია იმ 5 ულუფიდან ერთი ბავშვების ყოფილი. განსაკუთრებული მეთვალყურეობა ბავშვებზე, იმიტომ რომ მათ მოხმარება ძალიან მაღალი აქვთ ამ პროდუქტის და ბუნებრივია მათი სხეულის წონიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჯერ ბავშვი მოწყვლადია მისი განვითარების გამო და საკმაოდ ტოქსიურია. აი, ზუსტად მაგასთან დაკავშირებით ჩაგეკითხებით, აი, გრძელვადიან მოხმარებაში მოზრდილებსა თუ ბავშვებში, აი, რა შეიძლება რომ ამან გამოიწვიოს? მოგახსენებთ, რაც შეეხება აფლატოქსინს, საკმაოდ ტოქსიურია, ბუნებრივია, გავრცელება არ აქვს ისეთი ხშირი, რომ ძალიან შევშფოთდეთ ამ კუთხით, თუმცა კანცეროგენად არის. ნივთიერებას, რომელსაც მოხვედრის დროს ძალიან სწრაფი რეაქცია აქვს, ეს არის ტოქსინი და ამ ფორმითაც ვლინდება პრობლემები. ოღონდ ამ შემთხვევაში დიდი რაოდენობა უნდა მოხდეს ჩვენს ორგანიზმში, რომ მწვავე ინტოქსიკაცია გამოიწვიოს მოკლე დროში, ღვიძლის უკმარისობით, იმუნური სისტემის დაზიანებით და ძალიან სწრაფად პროგრესირებს სამწუხაროდ ხოლმე და შეიძლება ლეტალობითაც დასრულდეს. რაც შეეხება ქრონიკულ ექსპოზიციას, შეიძლება ან ჩვენს ორგანიზმს, როცა მოგვიანებითი პასუხია გარკვეულ ნივთიერებაზე, ეს არის უკვე კანცეროგენი და მოიაზრება როგორც კანცეროგენი, განსაკუთრებით B1 ტიპი და ბუნებრივია ამ კუთხით საკმაოდ საზიანოა და ამიტომ არის განსაკუთრებული მეთვალყურეობა სურსათის სააგენტოს მიერ, რომ მოხდეს დროული, ასე ვთქვათ, ინსპექტირება და აღმოჩენა, რომ შემდგომში არ გავრცელდეს. ხო, როგორც ვიცი, ეს პროდუქტები მოხმარებაში შეჩერდება და ბუნებრივია აღარ მოხდება მათი გამოყენება, რომ მაქსიმალურად მოხდეს მისი სანამ არ დარეგულირდება. და ქალბატონო ეკა, ძალიან საინტერესოა, რა პირველად ის სიმპტომები რა აქვს, აი ვთქვათ, როგორ უნდა მიხვდეს? ეს არის ტოქსინი და სამწუხაროდ საქართველოში არც ისე ბევრი ვართ ტოქსიკოლოგები, ეს გარკვეული, ასე ვთქვათ, მომზადება საჭირო ექიმის, რომ დროულად მოხდეს მისი იდენტიფიცირება, გავს სხვა სიმპტომებით, ეგრეთ წოდებულ ღვიძლის უკმარისობის სხვა ფორმებს, ვლინდება გულისრევაღები,
მოგვიანებით აქტიურად ჩვეულებრივი კვებითი მოწამვლის სურათია, რომელიც შეიძლება ძალიან მალე გადაიზარდოს სიყვითილეში, იმიტომ რომ ღვიძლის დაზიანება და აქვე ჩაგეკითხებით, არის თუ არა აი სამკურნალო აი უცებ რომ მოვახდინოთ რეაგირება. პრევენცია. აუცილებლად სტაციონარში, კლინიკის გარეთ პრეჰოსპიტალურად ამას ვერ შევძლებთ. აუცილებლად უნდა მოხდეს, როცა ღებინება გრძელდება, ბუნებრივია შეიძლება შემდგომში, ანუ სხვა გართულებები წამოვა, ბუნებრივია უნდა მოხდეს სტაციონარში გადაყვანა პაციენტის და შესაბამისი კომპეტენტური პირის ჩართვა, რომ დროულად მოხდეს, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში მკურნალობა. თუმცა ემერც, რაც ნედლ რძეშია, ნაკლებად აქვს ეს სიმპტომები, უფრო გრძელვადიან ექსპოზიციაზე და ბავშვები მოგეხსენებათ ამ კუთხითაც უფრო მოწყვლადია, იმიტომ რომ ის თუ ადრეული ასაკიდან დაიწყებს მის, ასე ვთქვათ, დაგროვებას. სხვათა შორის ნედლი რძის შენახვას არ აქვს დიდად მნიშვნელობა, უფრო მარცვლეულისა და სადაც არის პირველად იწყარო, მის შენახვას აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ სოკო როგორც მოგეხსენებათ, ნოტიო და ცხელ გარემოში უფრო მეტად მრავლდება და რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია, ანუ ამ კუთხით ზრუნა უნდა დავიწყოთ პირველ ეტაპზე, ცხოველის საკვებზე, ამ შემთხვევაში და ჩვენ შემთხვევაში მარცვლეულის და ასე ვთქვათ, კაკლოვნების განსაკუთრებული მეთვალყურება, მისი შენახვა მოსავლის დროს და დაბინავება, განიავება მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება არასწორი შენახვით ასეთი პროდუქტის გავზარდოთ რისკი. ნიადაგ შეიძლება არ იყოს არც ამ მოსავალში, მაგრამ მე არასათანადოდ შევინახოთ და ბუნებრივია შენახვის პირობებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ თუ კი ნედლ ნაწილს ვინახავთ ამ პროდუქტის, ბუნებრივია ეს უფრო გავრცელდება და მეტ პრობლემას წარმოადგენს ჩვენთვის და რა თქმა უნდა ეს ხო ხილვადი იქნება რეალურად. რეალურად ხილვადია, იმიტომ რომ ობიუჩდება ჩვეულებრივად. ეხლა გარეგნულად რომელი კონკრეტული სახეობა შეიძლება გაჩნდეს ამ სოკოსი შეიძლება ვერ გავარჩიოთ, მაგრამ არ არის ესე მნიშვნელოვანია რომ არ გამოვიყენოთ საკვებად ეს პროდუქტი. დიახ, აქვე ერთ შეკითხვა კიდე გამიჩნდა. ძალიან საინტერესოა თუ არსებობს რაიმე ესეთი საკვები, რითაც შეგვიძლია რომ გავანეიტრალოთ ეს ჩვენ თვითონ არ შეგვიძლია, მაგრამ თუ ვთქვათ დაბინძურებული იქნება ასეთი პროდუქტი, როგორ უნდა დავამუშაოთ, ამას აქვს მნიშვნელობა, არის უამრავი მეთოდი ამ საკვები პროდუქტის, რომ თავიდან ავიცილოთ და ამაზე ზრუნავენ. ნამდვილად ზრუნავენ და არ გვაქვს ისეთი დარღვევები, რომელიც საგანგაშო შეიძლება იყოს. ეს პრობლემა არ არის მარტო საქართველოში, მსოფლიოში არსებობს და ბუნებრივია უამრავი გზა არსებობს იმის, როგორ ავირიდოთ თავიდან და ეს ესე ვთქვათ დარღვევა, ასე ვთქვათ, რაც არის საგანგაშოდ მაღალი არ იყო ნიშნული, რამდენადაც ვიცი, ამას უფრო მაგრამ მაინც არ არის სასურველი. სასურველი არ არის მინიმალური, ანუ ჩვენ გვაქვს საკმაოდ მკაცრი. ეს ბატონ პატამსთან მქონდა იმნაძესთან გუშინ შედგა ჯანდაცვის სამინისტროში თათბირი. ეს ახალი ინფორმაცია. გუშინ გავიგეთ ინფორმაცია ამ აფლატოქსინთან დაკავშირებით და ცოტა შევწმით. და საღამოს ჩატარდა თათბირი და იქ აღმოჩნდა, რომ ამ რძეში, რომელიც გამოიკვლიეს, 0.05-ზე მეტი ყოფილა აფლატოქსინის შემცველობა. და რაც საქართველოსთვის არის საკმაოდ მაღალი ნიშნული. კი, იცით რა, როცა ამერიკისთვის პირიქით დაბალი ყოფილა. ამერიკისთვის ათჯერ მეტია და რა თქმა უნდა ამას აქვს მოსახლეობისთვის მნიშვნელობას როგორ იკვებება და რა პირობები აქვს, თუმცა მოსახლეობა ამ კუთხით ძალიან შეშინდება თუ ერთჯერადად გამოიყენა ეს პროდუქტი, იმიტომ რომ ასე ერთჯერადი გამოყენებისას ესეთი მაღალი ზღვარი რომ ესე ვთქვათ პანიკაში ჩავარდეთ ნამდვილად არ არის. არასასურველია, ბუნებრივია უნდა დროულად მოხდეს მისი აღმოჩენა და ამოღება რომ არ გავაგრძელოთ ასეთი პროდუქტის მიღება, თუმცა ერთჯერადი მიღებით ის დარღვევა რაც გამოვლინდა ამ შემთხვევაში არ არის ასე საგანგაშო. ძალიან ამომწურავი ინფორმაცია მოგვაწოდეთ და ძალიან დიდი მადლობა თქვენ დაგვამშვიდეთ დღეს. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ეთერში ექიმი ტოქსიკოლოგი ეკა ქურდაძე საუბრობდა.